გამარჯობა, ამ ვიდეოში გასწავლით როგორ ავაწყოთ რუბიკის კუბის ერთ-ერთი სახეობა, რომელსაც ჰქვია პირამინქსი. და დავიწყებ სწავლებას. პირველ რიგში დავშალოთ კუბი. პირველ რიგში უნდა ავაწყოთ აი ესეთი რაღაც, განახებთ. აი ესე. ორი ცალი კუბიკი ქვემოთ იყოს და ერთი ზემოთ. აი ესეთი. ეხლა როგორ ავაწყოთ ეს? თავიდან, ანუ ორ ცალს ადვილად ავაწყობთ, ანუ ერთი ცალი აქ არის, მეორე აქ. ესე ავაბრუნებთ და აიწყო ორი ცალი. ეხლა ზემოთ უნდა დავსვათ ერთი ცალი. არის აქ. ესე ადვილად გამოვწევთ და დაემთხვევა, მაგრამ შეიძლება აქ არ იყოს და იყოს ესე. ანუ რო გამოვწევთ ესე არ დაემთხვეს და იყოს ზემოთ. ანუ თუ იქნება აქ ან აქ, ესე მოვიტანთ, გავუსწორებთ ამ ორს, ანუ პირდაპირ ზემოთ იქნება და ვაკეთებთ ესეთ ფორმულას. და დავსვავთ სამცალ ფერს. შემდეგ გავასწორებთ კუთხეებს, რა ფერსაც ვაწყობთ. ესე და ზემოთაც გავასწორებთ. ეხლა უნდა ავაწყოთ ერთი გვერდი, ლურჯი. ლურჯი ყვითელი ჩავა აქ, ლურჯთან და ყვითელთან ამ ფორმულით. ანუ ეს ჩავა აქ. და შემდეგ ეს ლურჯი წითელი ჩავა აქ. და დაიწყო ერთი გვერდი. დაგვრჩა ბოლო ეტაპი და განვიხილავ ყველა შემთხვევას. პირველი შემთხვევა არის ესეთი, როცა ერთ გვერდს ავაწყობთ, ზემოთ არის ამობრუნებული მარტო ორი ცალი. ეს და ეს. ეს ორივე უნდა ამობრუნდეს, ამისთვის ვაკეთებთ ფორმულას. ვიჭერთ ესე, ორივე ჩვენ გვიყურებდეს და ვაკეთებთ ფორმულას. მეორე შემთხვევა არის ესეთი, როდესაც დამთხვეულია მარტო ცენტრები, ესე სამივე, წითელი, მწვანე, ყვითელი და ანუ ჩვენ რა ფერით გვიყურებს ამ შემთხვევაში ორი ცალი ყვითელი, ეს უნდა გადავიდეს მარჯვნივ, იმიტომ რომ არის მარჯვნივ ყვითელი ცენტრი. თუ უნდა გადავიდეს ესენი მარჯვნივ, ვაკეთებთ ფორმულას მარცხნიდან. ამის მეორე შემთხვევა არის ესეთი, ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში მწვანე გვიყურებს, წინა შემთხვევაში გადადიოდა მარჯვნივ ორი ფერი, ეხლა გადავა მარცხნივ. თუ მარცხნივ გადადის, ვაკეთებთ ფორმულას მარჯვნივ. მარჯვნიდან, აი ესე. დაიწყო. შემდეგი შემთხვევა არის ესეთი, არაფერი არ არის დამთხვეული, ან მარტო ცენტრები ზის, კუთხეები არაფერი არაა დამჯდარი, გვერდები და ანუ არის ესეთი რაღაც. ორი ცალი ერთნაირი ფერი არის მარცხნივ და აქაც ორი ერთნაირი ფერი არის მარცხნივ, აქეთ არაფერი არ ზის. ვიჭერთ ესე, ეს ორი დასმული მარჯვნივ იყოს, ერთი ჩვენ გვიყურებდეს და ვაკეთებთ ფორმულას. და კუთხეს გავასწორებთ. სულ ეს იყო, მარტივი არის აწყობა. წარმატებას გისურვებთ. მადლობა. ნახვამდის.